Partia ერთიანობის დარბაზი წინასაარჩევნო კამპანიას განაგრძობს დღეს პოლიტიკური ორგანიზაციის ახალგაზრდული ფრთის წევრებმა თავიანთი მერობისა და მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატების მხარდასაჭერი აქცია გამართეს, რომლის ფარგლებშიც ბათუმიდან გონიოს მიმართულებით ავტომობილებით მსვლელობა მოაწყეს და ადგილობრივებს ერთიანობის დარბაზის საარჩევნო პროგრამის საინფორმაციო ბროშურები დაურიგეს. ახალგაზრდებმა მოქალაქეებს არჩევნებზე მისვლისაკენ და საკუთარი აზრის დაფიქსირებისაკენ მოუწოდეს. Ერთიანობის დარბაზის ახალგაზრდული ფრთა ბიდის ჩემ მხარდასაჭერად ქალაქ ბათუმის მერობის კანდიდატის ბატონ მერაბ ხიმშიაშვილის მხარდასაჭერად მართავთ მსვლელობას, მივდივართ მოსახლეობასთან, ვარიგებთ ფლაერებს, ვიწყებთ მსვლელობას ეგრეთ წოდებული ვოქსიდან და ვამთავრებთ კვარიათამდე, სადაც არის ის ტერიტორიები, რომლის მაჟორიტარი კანდიდატიც გახლავართ მე და აგრეთვე მოუწოდებთ მოსახლეობას, რომ ხარი დაუჭირონ ერთიანობის დარბაზს.